ვემო მე ვარ გიო და დღეს გადავიღებთ როგორც ყველასთვის კაი მაფიოზები ძმების ეპიზოდს და ვაგრძელებ როგორც ხედავთ და დღეს და რა ვთქვა მეტი ახლა ავიყვანოთ 10,000 ლაიქზე ეს ეპიზოდი. ბოდიში ცოტა გაცივებული ვარ და ხმა მაქვს წასული. კაით და ვა აია ბიჭო აქ რატომ დავაყენე გუშინ თრალი ვიყავი ამათ. რა ჩავიდა ის უპიპინო ბიჭო შეკარ ბიჭო აი მოგიყარ. აი ახლა წავიყვანოთ სამუშაოზე მოდი წესი, მაგრამ არ მინდა ახლა ეს სამუშაოზე მოდი წასვლა დღეს. წავიდეთ და გელას დავუყოთ. ან ქალაქში მოწავიდეთ ახლა. და როგორც ხედავ გავყიდე მანქანა და ეს ვიყიდე რა. ძალიან ხარჯებში, ძალიან ვალებში ვიყავით საგანი და ბიჭები არიან, სად არიან წასულები არ გაინტერესებთ. და ჩემი ორი ძმები, აი წასული სადღაც რა ქვია, გერმანიაში წასულები. მანქანის გასაყიდად გავაგზავნეთ, და ცოტა ხანი დარჩენა. აუ, სანამ მივეყენებ და დაურეკავ ბარე. უი, აქ შესახელოსოში. ვა, ჩვენი არა ის კიდე. რო ჩვენი იყო, კაი არ იქნება. მაგრამ იყიდებაო, მაგრამ ვიყიდოთ, არ ვიყიდოთ, ჯერ ბიჭებს შევასაუბროთ ახლა. დღეს და ან ვიყიდოთ, ან არა რა. აი იმიტომ უნდა დაურეკო ახლა ბიჭებზე რა. აი ამ სახელოსნო ძალიან კაია, ძალიან კაი ფართია. ყველაფერი, არაფერი აკლია რა. და იმიტომ. თორემ მაგარია ძალიან მაგარი ფართია. რა ვიცი რა, არაფერი აკლია პატრონს, არაფერი აქვს დაკლებული. ჯერ დაურეკო.